ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. თქვენ მსმენთ საზოგადოებრივი რადიო ერთალღაზე FM 104 240 91 92 240 92 92. მოგვისმინეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო და მე დაგვიკავშირდით, დაგვირეკეთ თქვენთვის საინტერესო კითხვებით. ჩვენ დავაანონსეთ დიაგნოსტიკის უახლესი მეთოდები დღეს, მაგრამ ერთ მეთოდს, რომელიც უახლესი არ არის, მაგრამ ძალიან ინფორმაციულია, აუცილებლად გავეხსენებთ, ეს არის რენტგენოდიაგნოსტიკა. მით უმეტეს, რომ სწორედ ვილჰელმ კონრად რენტგენი საპატივცემლოდ ეწოდა რენტგენოდიაგნოსტიკას, რენტგენოდიაგნოსტიკა, და მან რენტგენის სხივები აღმოაჩინა 1895 წელს, მაგრამ საინტერესოა, რომ ზუსტად 1901 წელს ფიზიკის დარგში პირველი ნობელის პრემია დაიმსახურა ამ ადამიანმა და საფუძველი დაუდო არაჩვეულებრივ დიაგნოსტიკურ მეთოდს, რომელსაც აშენდა მერე ყველაფერი ის თანამედროვე შესანიშნავი მეთოდები, რომელსაც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ. ვიდრე გადავალთ დღევანდელ თემაზე, მე მინდა, რა თქმა უნდა, წარმოგიდგინოთ ერთ ჩვენი სტუმარი და მე რამოდენიმე სიახლით დავიწყოთ ჯერ საუბარი, გადავიდეთ მე დიაგნოსტიკის თანამედროვე მეთოდებზე და კიდევ გვაქვს სიახლეები, რომელთაც დავასრულებთ გადაცემას. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ უნივერსალური სამედიცინო ცენტრის, იგივე ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის, რადიაციული ონკოლოგიის დეპარტამენტის ექიმი რადიოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, უნივერსიტეტ გეომედის ასოცირებული პროფესორი, ამავე უნივერსიტეტში არსებული სიმულაციური მედიცინის ცენტრის დირექტორი ბატონი არჩილ კაპანაძე. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მოგესალმებით. და ვიდრე დავიწყებთ, მადლობა რა თქმა უნდა რომ მოვწანდით, და ვიდრე დავიწყებთ რენტგენზე საუბარს, კომპიუტერული ტომოგრაფიაზე, მე მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიაზე საუბარს, და ეს ძალიან საინტერესოა. ბევრი რამ შეიძლება იცის ჩვენმა რადიო მსმენელმა, რაღაც მისთვის ახალიც იქნება. მე მინდა ერთი ჩვენი შეხვედრის, ბოლო შეხვედრის, არა თქვა ბოლო, არა, ბოლოს წინა შეხვედრის თემა გავიხსენოთ. ეს არის სინგლეტური ჟანგბადი, რომელსაც ფაშინ დიდი ინტერესი გამოიწვია და ამ მიმართულებით ერთ გავახსენოთ რას ქვია რა სინგლეტური ჟანგბადი, რა არის, რას წარმოადგენს. მოკლედ, რა თქმა უნდა, მაშინ ჩვენ ამ თემას მთელი გადაცემა მიუძღვენით, გავახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და მე თუ არის ამ მიმართულებით სიახლე, ესეც უთხრათ და გადავიდეთ რენტგენზე. გამადლობთ მოწვევისათვის. სინგლეტური ჟანგბადს უბრალოდ ესე სახელი შერჩა, თორე სინამდვილეში აქ მოქმედი ელემენტი რასაგურელი არის სინათლის კვანტი, რომლის გენერაცია ხდება სწორედ სინგლეტური ჟანგბადის მეშვეობით, და შემდეგ ეს სინათლის კვანტი, წითელი სინათლის კვანტი, წყლის მოლეკულის მიერ, რომელიც ჩვეულებრივ ჰაერში არის შეწონილი ორთქლის სახით, მერე გადაეცემა, გადასხივდება უკვე ფილტვის კედელთან შეხებისას უკვე ინფრაწითელ დიაპაზონში, და აქედან გამომდინარე იწვევს იმ ყველა ცვლილებას, დადებით ცვლილებას ორგანიზმში, რომ როგორც არის ანტიოქსიდანტური უნარის გაძლიერება, სისხლის გათხელება, დენადობის მომატება, ამავე დროს სისხლის სუსპენზიური მდგრადობა იზრდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სისხლისთვის, რომ მან თავისი ფუნქციები შეასრულოს მოგეხსენებათ. ასევე ძალიან კარგად მოქმედებს ის შედედების უნარზე, და შემდეგ უკვე ქსოვილებში ეს ასეთი სისხლი რომ მიდის, იქ ძლიერდება ჟანგბადის მოხმარება, ეფექტური ხდება უფრო ჟანგბადის მოხმარება, რასაც მოყვება ანთების საწინააღმდეგო ეფექტი და შესაბამისად სხვა დადებითი ეფექტები. ამ მიმართულებით ჩვენ ვაგრძელებთ დაკვირვებებს, ვაგრძელებთ მუშაობას ჩვენ პაციენტებზე. სხვათა შორის, სამი დღის წინ შევხვდი იმ პაციენტს, რომელიც მაშინ ვახსენეთ, რომელიც პირველი პაციენტი იყო ჩვენი ონკოლოგიური პაციენტი, და მშვენი რად გამოიყურება, მორიგ გამოკვლევაზე იყო ჩემთან და ძალიან კმაყოფილია თავისი შედეგით. უკვე 76 წლის არის თუ არ ვცდები.
ძალიან კარგი, ეს კარგია და თქვენ ბძანეთ რომ ოზონოთერაპიასთან მიმართებაში რაღაცი ახლებია, ხო? დიახ, ამ ბოლო დროს გამოქვეყნდა რუსეთის ოზონოთერაპევტთა ასოციაციის მიერ ჩატარებული კვლევები, სადაც ოზონოთერაპიის რამდენიმე მეთოდი იქნა შედარებული ამ სინგლეტური ჟანგბადის თერაპიის მეთოდთან, სისხლზე მოქმედების თვალსაზრისით, და აღმოჩნდა, რომ სინგლეტური ჟანგბადის მოქმედება გაცილებით უფრო დადებითია სისხლზე, ვიდრე აი ოზონოთერაპიული მეთოდებით. ეს არის ოზონის, ანუ სამ ატომიანი ჟანგბადის მოლეკულის გამოყენების მეთოდები. და მე ძალიან გამიხარდა ეს უძველესი. და ეს ძალიან კარგი მეთოდია, უბრალოდ ჩვენთან ძნელად ინერგება, ვინაიდან საწყისი კაპიტალის ჩადება ჭირს. თქვათ რა, 8000 ევრომდე გადახდა სერიდებიან, მაგრამ ვინც კი გამოიყენა ეს მეთოდი, ყველა გამოყოფილია პაციენტიც და ექიმიც შედეგით. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა სიახლე, მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, ყველა სიახლე ტექნიკური იქნება, ტექნოლოგიური, მეთოდური, თუ რან როგორიც არ უნდა იყოს, კეთდება მხოლოდ იმისთვის, რომ ექიმის შესაძლებლობები პაციენტის გამოჯანსაღებისთვის შესაძლებლობები გაძლიერდეს. და ექიმის გარეშე მედიცინა არ არსებობს. კარგით. ჩვენ ახლა დავანებოთ თავი სინგლეტურ ჟანგბადს, იმიტომ რომ ბევრი გვაქვს სასაუბრო, ნუ დავიწყოთ რაღაც და რენტგენოგრაფიით და რენტგენოგრაფიაზე, მე როგორც თქვი კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე, მე მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიაზე, იმიტომ რომ მართლაც ამ საიდანაც დაიწყო, როგორც არის და რა დონემდეც მივიდა დღევანდელ დღეს, მართლაც უზარმაზარი ნაბიჯებია გადადგმული, ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით სწორედ იმ სფეროში, რომელშიც თქვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად, ეს არის ყველა სხვა სფეროშიც, მაგრამ სიმსივნური პათოლოგიების დროს ბოლო ეს კვლევები, რასაც ჰქვია კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტური რეზონანსული კვლევა, არის შეუდარებლად ინფორმაციული და შესაბამისად მის გარეშე სწორი დროული დიაგნოზის დასმა ხშირ შემთხვევაში გართულებული, ასე ვთქვა, რბილად რომ ვთქვა. და მოდით დავიწყოთ რენტგენის საიდანაც ყველაფერი ეს დაიწყო. ეს მეთოდი არავის არ უარყვია, დღესაც არის აქტუალური, იხვეწება აპარატურაც. გავახსენოთ უბრალოდ, რომ შესაძლებელია რა არის, რა ორგანოების გამოკვლევა, როგორ ანაირად თქვენ ასე ვთქვა, ოჯახით მოგდგამთ ამ თემის კარგად ცოტა, არაერთხელ გაგვიჟღერებია, რომ ერთ-ერთი არაჩვეულებრივი შესანიშნავი რენტგენოლოგი საქართველოში ბევრი ყავდა, მაგრამ ერთ-ერთი მათ შორის იყო ბატონი ბეჟანკაპანაძე, мама თქვენი, რომელსაც მე ვიცნობდი, ჩემი ექიმოფორო დავიწყე მაშინ ადრეულ პერიოდში და არაერთხელ მეთქვამს, რომ შესანიშნავი პიროვნება იყო ყველა მიმართულებით და სპეციალისტი, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემა სამედიცინო და დღეს მის სპეციალისტ, როგორც სპეციალისტზე, ისე საუბრობ. სხვა თვისებებიც ძალიან კარგი ჰქონდა, რაც საქართველოში არანაკლებ მნიშვნელოვანია. ადამიანური თვისებები, მე სუფრის გაძღოლა, თამადობა, სიტყვა პასუხი, ლექსი და ასე შემდგომ. ხო, და ვიცი რომ ეს თემა და ეს მიმართულება მედიცინსა თქვენთვის განსაკუთრებით ახლობელია, ხო? ბატონო აჩილ. და გაგიკვირდებოდა სტუდენტებსაც ვასწავლი მაგას. ხო. ძალიან გამიკვირდა. და სხვათაშორის ყოველთვის მიყვარს ხოლმე მის თქვა, რომ რენტგენის აღმოჩენა საოცარი მოვლენა იყო, არა მარტო მედიცინისთვის, არამედ საზოგადოდ მეცნიერებისთვის. და სხვათაშორის რენტგენმა უარი თქვა ნობელის პრემიის მიღებაზე. მართლა? ეს არ ვიცოდი რატო. ვიცი რატო. რატო? მე ისეთი არაფერი არ გამეკეთებია, რომ ეს ასე ძალიან დამაფასოთო. მართალია მაინც მიცეს, მაგრამ ის თვლიდა, რომ მის მოქალაქეობრივი პოზიცია იყო ასე და ასეთი ადამიანი იყო. ის თვლიდა, რომ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ გამიკეთებიაო და ხა ახსე დამაფასეთო და ეს აბსოლუტურად გულწრფელად ამბობდა ამას. მეორე, მეცნიერებისთვის ქონდა საოცარი მნიშვნელობა, შემთხვევით აღმოაჩინა რენტგენმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა გაჩნდა. მეცნიერება შემთხვევით კეთდება? დიახ. მე ბევრი ამბობდა, რომ აი შემთხვევით კეთდება, შემთხვევით, მაგრამ მე ძაფრი დისკუსიების შედეგად მივიდა იმ დასკვნამდე, დიახ, შემთხვევით კეთდება, მაგრამ
ამ შემთხვევა ეს შემთხვევა რო დაინახო აუცილებლად მაღალი მომზადების უნდა იყო. კი ბატონო. ეს საოცრად უნდა, იმიტომ რომ ამან ერთი წლის მერე გამოიწვია ბუნებრივი რადიაქტიურობის აღმოჩენა. დიახ. ზუსტად აი რენტგენის ასეთ ამბავმა ასე რომ თქვათ, ანრი ბეკერელი აიძულა რომ შემთხვევით ნაპოვნი ერთად დადებული ორი ну ჯვარცმა იყო და ჯვარცმის ქვეშ ფოტოქაღალდი შავში გახვეული, რომ დაარცხივდება რა. მაგრამ მან ჩათვალა რომ აი რენტგენის სხივები, X სხივები უკვე არის. მოდი ერთი გამომჟღავნება ამას და გამომჟღავნო და აღმოაჩინა Z ჯვარცმის გამოსახულება. და აქედან აღმოჩნდა მეორე უკვე ბუნებრივი რადიაცია. და ნუ ამას მე ბევრი სხვა ამბავიც მოყვა, მაგრამ აი ესეთი მნიშვნელობა ქონდა და მედიცინაში მე ვერ წარმომიდგენია დღეს რამ შეიძლება ასეთ დონეზე გაგვაკვიროს ჩვენ, როდესაც აი წარმოიდგინე საფრანგეთის აკადემიაში გამოდის ადამიანი და გაჩვენებს სურათს იმისას, რაც მხოლოდ ანატომიურ თეატრში გაკვეთაზე ჩანს. დიახ. და ეს იყო გამოუგნებელი. დღეს ესე ინეპლანეტელი რო ჩამოვიდეს, ახლა შემოვიდეს, ის არ გაგიკვირდება ესე ძალიან. ხო, მე ფილმები და გამომდინარე. ხო, ნუ ინფორმირებულობა ესეა და მაშინ ეს საოცრებაა. და ეს საკვირველია გახდა ოქროს სტანდარტი მედიცინაში, სამედიცინო დიაგნოსტიკაში. და ყველა მეთოდი ამას დარდება. მაგრამ ეს არის სტრუქტურულ ანატომიური მიდგომის სტანდარტი და დღესაც ასე რჩება, რა საკვირველი. და ამაში ვერავინ ვერ შეედრება რენტგენოლოგიურ კვლევას. მაგრამ ჩვენი ცოდნის დონე შეიცვალა, სხვა დონეზე უნდა გადავიდეთ ახლა და ალბათ დრო არის რომ სტრუქტურულ ანატომიური პარადიგმიდან, სამეცნიერო პარადიგმიდან ჩვენ გადავიდეთ ფუნქციურ ფიზიოლოგიურ პარადიგმაზე, სადაც რაზეც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვმუშაობთ, ჯერ კიდევ მამაჩემი შრომებიდან მოდის ეს, სწორედ შაბათს ეს იყო კონფერენცია იყო ახალი ტექნოლოგიები სხეულ თერაპიაში და ლივ ჰოსპიტალმა ჩაატარა და ხო, მე მინდა უთხრა ჩვენს რადიოსმენელებს, ადრე ვახსენე რომ 9 ივნისს გაიხსნა სწორედ ლივ ჰოსპიტალი, გაიხსნა სხეული მედიცინის ცენტრი და მე ამ ცენტრზე აუცილებლად გავაკეთებ გადაცემას, მოვიწვევ რა თქმა უნდა ექიმებს, ხელმძღვანელებს და ვისაუბრებთ ყველა იმ სიახლეზე, რომელიც ცენტრი არის ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესო ცენტრია ნამდვილად. ხო, თანამედროვე, აბსოლუტურად თანამედროვე და ეს ყველაფერი სულ ვამბობ ხოლმე რომ თუ რამე სიახლეში იქნება და გავიგე, ყოველთვის ცდილობ რადიო მსმენელებსაც გავაგებინო, იმიტომ რომ მე ის მახარებს დიაგნოსტიკის სიახლეები, მახარებს კურნალობის სიახლეები. ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ და ეს ყველაფერი თითოეულ ჩვენ დაკავშირება დასჭირდეს ხვალთ ორაზე. მე ყოველას ჯანმრთელობას ვუსურვებ საკუთარ თავსაც და თქვენს ბატონო არჩილ, მაგრამ ცხოვრება ასეთი. და სწორედ გამოდიოდნენ იქ მწარმოებლები და ამბობდნენ რა ტექნიკა ესე, აი ესეთი რაღაცები გავაკეთეთ, ისეთი გავაკეთეთ, აი მომავალში ეს ამას გავაკეთეთ. გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი ეყრდნობა სწორედ სტრუქტურულ ანატომიურ მიდგომას და სამომავლოდ ალბათ განვითარებისთვის საჭირო იქნება რომ ჩვენ გადავიდეთ ფუნქციურ ფიზიოლოგიურ დიაგნოსტიკაზე, წარმოდგენებზე ჯერ, რასაკვირველია, და შემდეგ აქედან გამომდინარე დიაგნოსტიკაზე. დიაგნოსტიკას თავისთავად იმდენად აქვს მნიშვნელობა, რომ ის განსაზღვრავს რა მოქმედებას გავაკეთებთ ჩვენ. და მე ხშირად ვეუბნები სტუდენტებს ამას, რომ ეს უდიდესი მნიშვნელობა აქვს დიაგნოსტიკას. და თუნდაც არ იყოს სწორი თეორია, მაგრამ თეორია უნდა ქონდეს აუცილებლად იმისთვის, რომ რაც დაინახე, ის დააკავშირო შენქმედებასთან. და მაგალითად წარმოიდგინეთ, ცნობილი არ რომ თანამედროვე ადამიანი დაახლოებით 60000 წლის წინ წარმოიშვა.
აი ჰომო საპიენსის აი ეს მოდიფიკაცია ასე ვთქვათ ჩვენ რაც ავართ რა ანუ მისი შემოქმედებითი ტვინი აი ამ დროს ჩაისახა ამ დაახლოებით ამ დროის განმავლობაში ყოველას ეგონა რომ დედამიწა იყო ბრტყელი მზე ამოდიოდა და ჩადიოდა არ იყო ეს სწორი ცოდნა მაგრამ ამ ცოდნამ საშუალება მისცა მეცნიერულ ტექნიკური რევოლუცია მოგვეხდინა ჩვენ და აი ამ დონემდე განვითარებულიყო ადამიანი. სულ რაღაც 400 წლის წინ იყო ჯორდანო ბრუნო რომ თქვა ის მაინც ბრუნავსო. დიახ. და მეიხო კიდევ შესაბამისი მადლობა ანუ ასე ვთქვა. ნუ რომის პაპმა ხომ მოუხო და მოდი შივანე პავლე მეორე მას დიდი დიდი ნაბიჯი იყო სოთო ადამიანური თვალსაჩინო. დიახ. ხო და აი თუნდაც არასწორი, მაგრამ თეორია უნდა არსებობდეს. მაგრამ დროთა განმავლობაში ეს თეორია მაინც თავის შესაძლებლობებს ამოწურავს და ჩვენ ახლა აი ამ ეტაპზე ვიმყოფებით. იგივე თქვენ რომ ვზანეთ კომპიუტერული ტომოგრაფია. აი მინდოდა ზუსტად უბრალოდ მე მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს რომ კიდევ ერთხელ უთხრა თერფაც რადიო მსმენელებო რენტგენოლოგიური კვლევა არის მართლაც მაღალ ინფორმატიული მეტეს თანამედროვე აპარატურის საშუალებით ისევ გამოიყენება ბარიუმი როგორც კონტრასტი ისევ გამოიყენება სხვა საკონტრასტო საშუალებები მაგრამ სწორედ რამოდე დრომ და გამეთარება მეცნიერებისა გამოიღო ის შედეგი რომ შეიქმნა კომპიუტერული ტომოგრაფია ჯერ აუხსნათ რა არის გავახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს რა არის კომპიუტერული ტომოგრაფია ერთ-ერთი უსაფრთხო და ძალიან ინფორმაციული მეთოდი რა განსხვავება ჩვეულებრივ რენტგენოლოგიურ გამოსახულებასა და კომპიუტერული ტომოგრაფიით მიღებულ რენტგენოლოგიურ იგივე რენტგენის ხვევებია იქაც გამოსახულება შორის და მე გადავიდეთ იმ საქმეზე რომელიც გაგნებავთ რომ თქვა ბატონო არჩილო პირდაპირ გეტყვი არ დაგეთანხმები უსაფრთხოა ნაკლებად საფრთხეა ეს კი ბატონო იმიტომ რომ 2010 წელს დიდი სკანდალი მოხდა ამერიკაში სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით პაციენტმა თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფიის გამოკვლევა ხო თავდაპირველად თავის ტვინზე ძირითადად დაიწყო კატეკლოები თავის ტვინზე ხო მართალი მაგრამ მერე გავიდა სხვა ორგანოზე იმდენი დასხევა მიიღო რომ თმა დაცვიდა 6 გრეი მიიღო მე როგორც გამოიკვლეს როდესაც ჩვენ სხეულთერაპიაში 2 გრეის უაძლევთ დღეში პაციენტს. დიახ. ამან დიდი სკანდალი გამოიწვია და ეს რატომ მოხდა? ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ყველა ამბობდა, რომ კომპიუტერული ტომოგრაფია უსაფრთხოა. არავინ არ ამბობდა ის, რომ ნაკლებ საფრთხეა. კარგით, ნაკლებ საფრთხო. აი ეს მნიშვნელოვანია. იმ ექიმს რა უნდა და ამ პაციენტის ზიანის მე არა უბრალოდ კარგი არ გამოვიდა ერთი გაინძრა პაციენტი მეორე ისა ესა გაიმეორა საუკეთესო კადრი მიიღო მაგრამ ამით პაციენტ ზიანი მიადგა იმიტომ რომ იქ რენტგენის X სხივები გამოიყენება მაიონებელი სხივები გამოიყენა მას მერე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა წარმოებლები და დაავალდებულეს რომ შემცირდა ნიშნულოვნად შემცირდა დოზა რასაკვირველია ხარისხიც გაიზარდა და უკვე თანამედროვე კომპიუტერული ტომოგრაფები კიდევ უფრო უსაფრთხოა მაგრამ მაინც არ უნდა გავიწყოთ რომ გამოიყენება მაიონებელი გამოსხივება დღეისათვის კომპიუტერული ტომოგრაფია შეუცვლელი მეთოდია. შეუცვლელი მეთოდი. და ისევე როგორც ნაჯახი, თუ წესის მიხედვით არ გამოიყენე, რასაკვირველია დაგაზიანებს. ასე ვიყო და ყველაფერს გამოყველაფრით გამოყენებას არცთვის არსებობს საკუთარ წესი და ის წესი უნდა დაიცვა. ამიტომ არ არის ეს ასე ვთქვათ საშიშროება არ არის. მაგრამ ყველა ექიმს უნდა ახსოვდეს, რომ დღევანდელი თვითონ იდეოლოგიაც კი ამ რენტგენოლოგიური კვლევის არის, რომ ბრძნულად დავნიშნოთ, ესე ინგლისური ის არის თარგმანია, ბრძნულად რას ნიშნავს, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ არ დავნიშნოთ კომპიუტერული ტომოგრაფია თუ პაციენტს არ ჭირდება. გასაგებია თუ ამის საჭიროების აუცილებლობა არსებობს. რაც იგივე ეხება რენტგენის გამოკვლევას, მაგრამ რასაკვირველია ეს უნდა შეაფასოს ექიმმა და მან უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება პაციენტთან შეთანხმებით. ახლა
დღეს უკვე აღარავის უკვირს 3D გამოსახულების კონსტრუირება. ამ 3D გამოსახულებაში ნუ სის ძარღვების ძალკე გამოყოფა, კონტრასტი თუ კონტრასტოთ და ძალიან ბევრი რაღაცები არის. ასევე ძალიან ინტენსიურად ვითარდება მაგნიტური რეზონანსი. მაგნიტური რეზონანსის კვლევისას არ გამოიყენება რენტგენის მაიონებელი გამოსხივება, მაგრამ სამაგიეროდ გამოიყენება მაღალი დაძაბულობის მაგნიტი. დიახ. რომელიც ასევე ძალიან სასარგებლო არ არის ორგანიზმისთვის. ამიტომ აქ შემთხვევაშიც აუცილებელია რომ იქნეს გათვალისწინებული, თუმცა ის რასაკურველია გაცილებით უფრო ნაკლებად დამაზიანებლად მოქმედებს ვიდრე მაიონებელი გამოსხივება, მაგრამ ესეც საფრთხილო ჩვეულებრივი ამბავია რა. ჩვენ გარდა ამისა კიდე მუშაობთ სხვა მიმართულების სადიაგნოსტიკო საშუალებებზე, როგორიც არის მე ესე ვიტყოდი ადამიანის ორგანიზმის როგორც მთელის ვიზუალიზაციის შესაძლებლობები. მაგალითად ეს არის აირგან მოხდითი ვიზუალიზაცია კილიანის მეთოდზე დამყარებული. არის კიდევ თერმოგრაფია მოგხსენება ეს დიდი ხნის მეთოდია, მაგრამ ინფორმატიული ძალიან და აი თერმოგრაფია ისე ხომ შეიძლება ითქვას რომ თითქმის უსაფრთხოა. არა, ის აბსოლუტურად უსაფრთხო. ერთადერთი შევიკავებთ. არა, ერთადერთი შეიძლება პაციენტი გაგიცივდეს. იმიტომ რომ შეშველი უნდა იყოს. ხო, კარგი, თუ გამოვრიცხავთ პაციენტის გაცივებას, უსაფრთხო მეთოდი. ეს არის პაციენტის მიერ გამოსხივებული სითბური სხივების რეგისტრაცია. ამდენად ეს აბსოლუტურად უსაფრთხო მეთოდი. და აი ამ მეთოდების გამოყენებით და ამ მიმართულების განვითარებით ჩვენ ვცდილობთ რომ დავამკვიდროთ აი ამ ახალი დიაგნოსტიკური მიდგომა, ანუ ორგანიზმის როგორც მთელის ვიზუალიზაცია. დიახ. მისი ფუნქციების პროცესში. და საერთაშორის ქალბატონ თამარ ლეგანოსიძე ძალიან მიჭერდა მხარს ამ როდესაც ჩვენ ამასთან დაკავშირებით დისკუსიები გქონდა ხოლმე და შეიძლება გქონდა ბედნიერება მასთან მეკამათა და ძალიან მხარს მიჭერდა ამ მიმართულებით რომ ფუნქციურ ფიზიოლოგიურ დონეზე უნდა გადავიდეს უკვე ადამიანის ორგანიზმის ახკმა და განხილვა სამედიცინო მეცნიერების მიერ. ბატონო აჩენ მე შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს 240 91 92 240 92 92 ჩვენ ცოტა რთულად ვსაუბრობთ შეიძლება ვთქვი. კი ბატონო, შეიძლება ჩვენი საუბარი ცოტა რთულად გეჩერება, მაგრამ თქვენ როგორც გინდათ ესე დაგვისით კითხოთ ზურფაც რადიო მსმენელებს, ჩვენ ვეცდებით რომ ყველა თქვენ კითხოს რაც ეხება რა თქმა უნდა რადიაციულ მედიცინას, რენტგენოთერაპიას, თუნდაც მაგნიტურ რეზონანსს, ულტომოგრაფიას. მე რა მინდა ეცით ახალ კითხვა შემოსულა ზუსტად მანიშნეს ბატონო არჩილ უკუჩვენებებზე საუბარი და მინდა ვთქვა აი კომპიუტერული ტომოგრაფიის უკუჩვენებები ჩამოვთვალო, ეს არის სხეულის მასა ალერგია კონტრასტზე, როცა არის კომპიუტერული ტომოგრაფია, ანგიოგრაფია კონტრასტის გამოყენებით, ანუ კომპიუტერული ტომოგრაფია შეიძლება გაკეთდეს კონტრასტის გარეშე, ჩატარდეს და კონტრასტთან ერთად. ალერგია ამ შემთხვევაში ასე. თირკმელების უკმარისობა, მძიმე შაქრიანი დიაბეტი, ზოგადად მძიმე მდგომარეობა ადამიანისას, ჯანმრთელობას გულისხმობ, ორსულობა, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. ახლა კითხვა იყო ასეთი. რენტგენზე არის საუბარი, თუნდაც კვლევის უფრო თანამედროვე მეთოდებზე. ბავშვებში რამდენჯერ შეიძლება და რამდენი გამოკვლევა არის უსაფრთხოდ შეიძლება ჩაითვალოს რამდენი სიგრძე მოდით ბავშვებზე იყო კითხვა. ბავშვებზე ვისაუბროთ და მე უფროსებზეც გადავიდეთ. ახლა მე რომ გითხრა რომ ხუთ ჯერ მეთქი, საგმარისი იქნება პასუხი. თქვენ მითხარით ის რაც არის ზუსტად გასაცხობი. რამდენჯერ შეიძლება ეს უნდა განსაზღვროს მკურნალმა ექიმმა. იმიტომ რომ მე როგორც გითხარით აუცილებელი. მოდი ჯერ შეიძლება კითხვა ასეთი იყოს, რომ შეიძლება თორე პედიატრში გამოყენებული იქნას და უთხრით რომ შეიძლება რაღაცა. რასაკვირველია? რასაკვირველია იქ დამცავის საშუალებები არის, ეს არის ეს ჩვეულებრივი რენტგენოლოგიური
რუტინული პროცედურა, რომელიც ძალიან კარგად არის დამუშავებული დღეისათვის, იმიტომ რომ უკვე 100 წელზე მეტია სრულდება ეს ყველაფერი. Და ბევრი გამოკვლევები ამ მიმართულებით გაკეთებული. რასაკვირველია, ნოცერე გაგიგონია შენ ეს პრინციპი, არავნო. ჩვენ ამ პრინციპიდან უნდა გამოვიდეთ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. რამდენად აი ქირურგიული ჩარევა ცხომზიანია პაციენტისთვის. მაგრამ აუცილებელია რიგ შემთხვევაში. მაგრამ თუ ამ ქირურგის ეს ზიანი რომ პაციენტის ორგანიზმი უნდა გაჭრა, ხომ მისი მთლიანობა დაარღვიო, მაგრამ ჩვენ ამაზე მივდივართ, იმიტომ რომ როდესაც რისკებს ვაფასებთ, გაცილებით ნაკლები რისკია ამ შემთხვევაში მისთვის ამ ორგანიზმის მთლიანობის დაკარგვა, ვიდრე ის, რაც მის დაავადებას შეადგენს. აი ამ შეწონვის შედეგია სწორედ სამედიცინო ჩარევა, ამიტომ არის მნიშვნელოვანი ექიმი და ამიტომ ვამბობ მე ყოველთვის, რომ რანაირი რობოტები არ უნდა შემოვიდეს, რანაირი მაღალ დონეზე არ უნდა განვითარდეს მედიცინა, ექიმის გარეშე წარმოუდგენელი. და აი სხვათა შორის აი ამ ექიმის გარეშეზე გამახსენდა ახლა ხელოვნური ინტელექტის. აი, ოდნა მოგვიანებით, იმიტომ რომ სმენელები გველოდებიან, ბატონო არშელმა, ხელოვნური ინტელექტს შევეხოთ აუცილებლად, ძალიან საინტერესოა ეს ყოველდღე. გისმენთ, ძანეთ. გამარჯობა, ქალბატონო. იცით რა არის? კი, ასეთი კითხვა არის, რომ აი ტომოგრაფიული გამოკვლევა არის, მე რამდენადაც ვიცი ახლა ზედაპირული სამაკვლევა, რომ არის ღია და დახურული. წესით. იგი ღია არის, რომელი უფრო უსაფრთხოა. მგონი ღია წესით თუ? ხო, კარგით, ნახოთ და კიდევ მეორე კითხვა იყო, მე მგონი, ხო? კიდევ ერთი მსვენელი ყავს. გისმენთ. აა, გათიშა მეორე სენდოლოგია და დახურული კომპიუტერული ტომოგრაფია ესე და ასე არის სწორად დასმული კითხვა, ბატონო არჩილ? აა, არა. ღია და დახურული შეეხება მაგნიტურ რეზონანსს. კარგი, ჯერ კომპიუტერული ტომოგრაფიას ეს არ შეეხება ესე იგი და გადავიდეთ. არა, კომპიუტერული ტომოგრაფიასაც მოგახსენებთ. ამ შემთხვევაში მოგახსენებათ, რომ ერთმანეთის საპირისპირო დგას გამომსხივებელი და მიმღები. და ისინი ერთად ბრუნავენ. ამიტომ ის წრე უნდა იყოს და ამ წრეში შედის პაციენტი. თანამედროვე კომპიუტერული ტომოგრაფები წარმოებლები ცდილობენ, რომ ეს წრე გააზარდონ, რომელშიც შედის პაციენტი. იმიტომ რომ იქ მაინც დახურული სივრცის შიში შემოდის გარკვეულად, შეიძლება არაკლინიკური მდგომარეობა იყოს ასეთი, მაგრამ მაინც პაციენტისთვის დისკომფორტია. ეხლა ფაქტიურად 90 სანტიმეტრის დიამეტრიანი ტომოგრაფები გამოდის, სადაც აი პაციენტი სადაც შედის კვლევის პროცესში. და მაგნიტურ რეზონანსზე კი იქ ცირკულარული მაგნიტი იყო. კი ბატონო, და თხმაური ახლავს, ხო? თხმაური ახლავს, რასაკვირველია, იმიტომ რომ იქ ჰელიუმის კონდიცირება, ჰელიუმით გაცივება ხდება ამ ყველაფრის და რასაკვირველია, ამას ხმაური მოყვება და დიდხანს ჭირდა ახლობ 20 წუთი უწევს პაციენტს. ხო, იყო ნახევარი საათი, ახლა შეიძლება 20 წუთი, ხო, შემცირდა ხარისხი აპარატისა, ხო, გაუმჯობესდა. და რასაკვირველია, ეს აი ამ დახურულ სივრცეში ყოფნა ყოველთვის არ იყო სასიამოვნო პაციენტისთვის და გააკეთეს გახსნილი მაგნიტები. დღეს იმდენად ჩამოყალიბდა და იმდენად განვითარდა მაგნიტების შექმნის ტექნოლოგია, რომ დღეს უკვე საუბარია დასხივების პროცესში მაგნიტურ რეზონანსული დაკვირვება, რომ სწორად ვასხივებთ, ზუსტად იმადგენს ვასხივებთ თუ არა. ესე იგი იმდენად შესაძლებელი გახდა ამ მაგნიტების ისე დალაგება, რომ ორი ეს უზარმაზარი აპარატი შეერწყა და პაციენტისთვის ის მაინც კომფორტული რჩება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ეს ჩვეულებრივი ტექნოლოგიური განვითარება არა, საკურველია ხა, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო პატარა და პატარა ხდება ჩვენი ტელეფონები. და უფრო დახვეწილი კვლევის აპარატურა. და ჩვენ კიდევ ვცდილობთ, რომ უფრო დიდ მაშინ ჩავდოთ ჩანთებში. ხო, კარგი. ჩვენ კიდევ ერთ მსმენელი ყავს, გველოდება ბატონო არჩილ. გისმენთ. მგისმენთ, ბძანეთ. გამარჯობა.
გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. ნამეტანი საშიში არ ვაი ორ დღე ხო ისე გზებზეთ მე ორი დღე რო გადაიღო ფეხზე რედგენი. აჰა. ტრამვის გამო რა. გასაგებია ტრამვის გამო დაგჭირდათ ალბათ რომ ერთ დღეს გადაიღეთ და მე მეორე დღეს ხო? კი, ანუ გვერდულა და პირდაპირ და მეორე დღეს გადავამოწმეთ ხასთან. გადავამოწმეთ ხასთან. აა თქვენი ინიციატივით გადავამოწმეთ ხასთან? ასე იყო? კი, კი. კარგი. მე ფიქრობ რომ ბევრი არაფერი დაგიჩავებით რა სიტყვით თქვენ ბატონო არჩი. განსაკუთრებელია არ არის ეს ნუ ინერვიუებს ამ თემას გადამეტება, თუმცა თუმცა დღეს უკვე ადრე არსებობდა ესეთი განსაზღვრებები, რომ მაგალითად აი პაციენტმა არ უნდა მიიღოს ამ დოზაზე მეტი, მომუშავე პერსონალმა ამ დოზაზე მეტი, ანუ ლიმიტირებული დოზები იყო. დღეს უკვე იდეოლოგია შეიცვალა და შემოსული არის აი უსაფრთხოების ალარას პრინციპი, იმდენად მცირე უნდა იყოს დასხივება, რამდენადაც რაციონალურად შესაძლებელია. რას ნიშნავს რაციონალურად? ანუ ისე საუბრობთ იმ რისკზე, თუ პაციენტის მდგომარეობა აუცილებლობა მოითხოვს, რომ ჩატარდეს ეს გამოკვლევა, ეს გამოკვლევა უნდა ჩატარდეს. მაგრამ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ პაციენტმა მიიღოს ნაკლები დოზა. აი ამაზე არის საუბარი. კი ბატონო, ეს რაც თქვენ ბოლოს ბრძანეთ ბატონო არჩილ, ერთ მნიშვნელოვნად უბრალოდ ხანდახან მდგომარეობა გაიძულებს, რომ უფრო მეტჯერ გამოიკვლიო, ავადმყოფი და ეს ზუსტად ეს არის იზოლება არის. მაგრამ ამ იზოლების დროსაც განისაზღვრება რაღაც ზღრული დოზა, რომელიც იქითაც მართლა არ უნდა ავნო, რაზეც თქვენ წეღან ისაუბრეთ. ახლა კიდევ მსმენელი გვაქვს. გისმენთ? ისა ქალბატონო, მე გავიკეთე მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა ალექსის კლინიკაში. მე ეს გამოკვლევა აღმომაჩდა ხერხემლის თიაქარი. და მე ექიმთან რომ მივედი, ერთი თვის მე გამაგზავნა დენსიტომეტრიაზე. ხო და რამდენად საშიშია? დენსიტომეტრია აბსოლუტურად უსაფრთხო მეთოდია, რა სიტყვით თქვენ ბატონო არჩილ? დენსიტომეტრი ძვლის სიმკვრივის განსაზღვრაზე თუ გაუშვა? ხო, მაგრამ ის რენტგენოლოგიური მეთოდით კეთდება. ხო, მაგრამ არ არის იქ ისეთ დოზებზე არის საუბარი, რომ არა მე მინდა ეს ჩაულებრივი რენტგენია. დი, დი. ჩაულებრივი რენტგენი და რენტგენოლოგიური გამოკვლევა. მაგრამ იქ ხდება ძვლის სიმკვრივის განსაზღვრა, ეს აუცილებელია, თუმცა სასაკოვანი ქალებისთვის, რომლებიც პროგნოზის სწორად შეარჩიო კურნალობა. როგორც მოგეხსენებათ, არიან სწორედ ოსტეოპოროზის ეს ქალის ჰორმონული მდგომარეობიდან გამომდინარე ოსტეოპოროზის საშიშროების ქვეშ და რო არ გამოეპაროს ექიმს, ამას დანიშნულოვანია. ნიტუმეტეს, როდესაც ხერხემლის პრობლემა, ამ ხერხემლის პრობლემას თავისებური სამკურნალო მიდგომები სჭირდება და ამ მიდგომების გამართებულობა, მათი მიმართულება, რომ განსაზღვროს ექიმი განსწორად მოქცეულა და კი ბატონო, გასაგებია, მე ვრო მინდა უთხრა ქალბატონს, რომ ერთი MRT რომელიც აბერსის კლინიკაში ჩაიტარა ქალბატონმა, ეს არის MRT მაგნიტო რეზონანსული ტომოგრაფია მოკლედ რომ თქვა და ასე და მე ერთი თვის მე გაკეთებული ერთი თვე თუ არ ვცდები დენსიტომეტრია, თქვენ ნამდვილად არაფერს არ დაგიშავებთ, ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ სწორი დიაგნოზი და მიმართულება აერჩიოს ექიმმა, ისე რომ ეს ყველაფერი გაიგეთ ქალბატონო და იმკურნალეთ იმ ექიმის დანიშნულებით, ვინც ალბათ მე დანიშნულება მოგცა თუ ამის საჭიროება იყო. რაც შეეხება ხო კიდევ მინდა ვთქვა, რომ აი სწორედ ახლა გამახსენდა, რომ ჩვენ ვახსენეთ MRT-ს შემთხვევაში ხმაური, სპეციფიური ხმაური, რომელიც ხშირად მართლა რთული ასატანია პაციენტისთვის. ამ ხშირად მემართავენ ხოლმე სედაციასაც, ანუ დამშვიდებას პაციენტს სპეციალურად, ვისაც ზედმეტად გრძნობები, ზედმეტი გრძნობელობა შეიძლება ქონდეს, ანუ კვლევის მეთოდი შეიძლება გვერდით მოვლენები ახლდეს მას არ ლაპარაკობ ამ შემთხვევაში რადიაციასთან არ გვაქვს საქმე, მაგრამ გამოკვლევის პროცესში დავუშვათ რაღაც უხერხულობებთან, მაგრამ ამის გათვალისწინებით ექიმი ირჩევს ამათომი დახმარების საშუალებას, ასეც ხდება ხო მართალია? და ერთი კვირის წინ დავიკითხე სწორედ რომ ფილიპსმა და ნონსა უბრალოდ გამოაცხადა რომ ჩვენ უხმაურო MRT გავაკეთეთ. ხო, ხო და დაგაზოთ უფრო MRT-ს და ეს აღარ შეაწუხებს ჩვენს რაღაც თქმა უნდა პაციენტებს, ხოლო რაც შეეხება დიაგნოსტიკურ საშუალებებს, მართლაც კომპიუტერული ტომოგრაფიისაც და მაგნიტორეზონანსული კვლევისაც არის უსაზღვრო, განსაკუთრებით თუ იქ მოცულობით პროცესზე არის საუბარი. თუმცა სხვა შემთხვევაში ახლა წინა გადაცემა თუ ახსოვს ჩვენს რადიო მსმენელებს,
ექიმი კარდიოლოგი ყავდა და იქ იყო ლაპარაკი კონტრასტით და კომპიუტერული ტომოგრაფიის ანგიოგრაფიასთან ერთად შერწყმაზე. ნაკლებ ინვაზიური კი არა, ну, რა ვიცი, ერთ-ერთი უნიკალური საშუალება, რომ გაიგოს, სჭირდება სერიოზული დახმარება იმ ადამიანს, თუ არ სჭირდება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შესაბამისად, ეს არის კვლევის მეთოდები, რომელიც მედიცინაში ფართოდ გამოიყენება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რენტგენს, რომელიც თურმე ისეთი თავდაბალი ყოფილა, რომ უარის გუთხოვს ნობელის პრემიას. ნამდვილად, ნამდვილად. დაიწყო მაინც რენტგენის ხილების აღმოჩენა. მე მინდა კიდევ ერთ მეთოდზე გამომახვილო თქვენი ყურადღება, ეს არის პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია. პეტი ეს ეგრეთ წოდებული. ესაც ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდია, თუმცა ის დიაგნოსტიკური მეთოდი არ არის. ვერ გახდა, იმიტომ რომ მას სპეციფიკურობა არ გააჩნია პრაქტიკულად. სამაგიეროდ სიმსივნური პროცესის გავრცელების თვალსაზრისით და გავრცელების დაფიქსირების თვალსაზრისით პრინციპში შეუცვლელი მეთოდია, ძალიან მნიშვნელოვანია და ამავე დროს კიდევ რადიოიზოტოპური კვლევა, რომელიც აი ძვლების მეტასტაზების დასადგენად ძვლაში პროცესის გავრცელებაში, ნუ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ორი მიმართულება რატო გამახსენდა ახლა მე? ჯერ ერთი პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია სულ უფრო და უფრო ვითარდება, კომპიუტერული ტომოგრაფიასთან შერწყმული ხდება და ფაქტიურად მთელი სხეულის ერთდროულად გამოკვლევა ხდება შესაძლებელი, უკვე ისეთი აპარატურა არის. ა ჩვენ გვაქვს იზოტოპების ქარხანა იცი ვაჟაზე, რომელიც მსოფლიო სამარაგებს ამ პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფიისთვის საჭირო მასალით. ბაზრის თითქმის 15-20% ამარაგებს, მაგრამ საქართველოში არ აქვს პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფიის წარმოება. იმიტომ რომ ამ 18-დან, რომელსაც ისინი აწარმოებენ, მე იღებენ ფტორ 18-ს, რომელიც სწორედ ის არის აქტიური ელემენტი. და მისგან ფარმაკოქიმიური პრეპარატს იღებენ და ის შეყავთ. აი ეს პრობლემა თავის დროზე ჩვენ ამ ინსტიტუტთან ერთად თანამშრომლობდით და შევქმნით პროექტი, რომ ეს პრობლემა გადაგვეწყვიტა და ვერ მივიღეთ მთავრობისგან ხარდაჭერა. მე გესურვებთ, რომ აწეულოს რომ საერთაშორისო ის ყოფილიყო და ასევე ფიზიკის ინსტიტუტთან ქონდა ასევე დიდი პროექტი გავაკეთეთ ჩვენ რეაქტორთან დაკავშირებით, რომ აი ეს რადიოიზოტოპები, რომლებიც დღეს საზღვარგარეთიდან შემოგვაქვს ხან საიდან ხან საიდან, აქვე გვეწარმოებინა რეგიონისთვის და ბორ შებოჭვითი ნეიტრონული თერაპია გაგვეკეთებინა სიმსივნეების და ეს იცი როგორი მეთოდია, ბორი შეკრავს და ბორს ისეთი თვისება აქვს, რომ სიმსივნეში გროვდება და მე ნეიტრონები და ისეთი სიჩქარის ნეიტრონები მარტო ბორი რო შთანთქავს და მე იშლება ალფა. ალფა გამოსხივება და იქვე ხდება დასხივება. საოცარი მეთოდი. საოცრებებზე საუბრობთ მართლაც გეთანხმებით და ერთისმენელი გველოდება. გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო. მაინტერესებს ჩვენ პენსიონერებს რენტგენული კვლევა, ეხოსკოპიური კვლევა ქონდა უფასოდ. ეხლა მივედი კლინიკაში ერთი კვირის წინა და მითხრენ ორთავეში პაციენტი გადაიხადო რენტგენოლოგიური შუ 30 ლარი ეხოსკოპიურში 40 ლარი სწორია ეს. მეცით რა, თქვენ მიხვედით ოჯახის ექიმთან, ქალბატონო, თქვენს? ეხო ოჯახის ექიმთან. მიბრძანდით და აღმოჩნდა რომ ეს პაციენტია. ვერაფერს გეტყვით სამწუხაროდ, მე ძალიან მეწყინა ეს ამბავი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ პოლიკლინიკურ დონეზე, ანუ ეს გამოკვლევები უფასო იყო. საქმე რაშია, სწორედ აი ეხლა ხანს შემოვიდა ცვლილებები საყოველთაო ჯანდაცვაში და ეტყობა იმ ცვლილებებს შეეწირა ეგ ამბავი. და ეს უნდა დავადგინოთ. კი, კი, ვერაფერს ვიტყვი, იმიტომ რომ მეც ასეთი ინფორმაცია მქონდა, არა ერთი. სამინისტროში ვიკითხოთ. კი, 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 ბატონო, შეიძლება ამის გარკვევა კიდევ ერთ მსმენელი ყავს და მე მინდა კიდევ სიახლეზე ვისაუბროთ. გისმენთ. გისმენთ. გისმენთ, ბძანეთ. ალო. გისმენთ, ქალბატონო. ეს მე დავამთავრე ეს კითხვა. ეს აქვს ტომოგრაფიული გამოკვლევა ტვინისა. ტვინისეთ ორჯერ როცა ტრამული იყო ტვინი. ეს არის თუ არა საშიშოება? კარგი, თუ უფრო კონკრეტულად ვითხარით, როდის მოხდა, რა ტრამვაი იყო და რა შუალედებით მოხდა? კი არა, ნუ ეს აქვს
ინსულტის დროს გამოიკვლეს ორჯერ ისა ტომოგრაფიით და არის თუ არა ეს რაღაცას ახლა გაართულებს თუ არა, იმიტომ რომ კვირაში ერთ კვირაში ორჯერ ზედიზედ მოხდა. კი ბატონო, კარგით, ახლა უკვე გასაგებია. ინსულტი ორჯერ დასჭირდა კომპიუტერული ტომოგრაფიის ჩატარება, ბატონო არჩილ. ნო, ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავია, რომ მოგესალმებათი. სხვადასხვა ფორმები სხვადასხვანაირად ვითარდება და დინამიკას დიდი მნიშვნელობა აქვს შემდგომი მკურნალობისთვის, ხომ ეს ოპერაციული ჩარევა იქნება თუ რა იქნება. ზოგიერთი ამ მომწიფებას ეძახის და რაღაცა თავისი ტერმინები აქვს. ჩვენ შეგვიძლია დავაწყლაროთ ქალბატონი, რომ არაფერი ეს ჩვეულებრივი ნორმალური პრაქტიკა არის, მით უმეტეს რომ ეს აუცილებელია მკურნალობის ტაქტიკის განსაზღვრისათვის, ასე რომ არ ინერვიულოთ ქალბატონო მთავარი, ყველაფერი კარგად წარიმართოს და ჩვენ 5 წუთი გვაქვს დარჩენილი, ცოტა ოდნავ მეტი ბატონო არჩილ, მე გამოვაცხადე რომ თქვენ მზადდებით უნივერსიტეტ გეომედის ასოცირებული პროფესორი და ამ უნივერსიტეტში სიმულაციური მედიცინის ცენტრის დირექტორი და ერთ-ერთი სიტყვა ამ სიმულაციური მედიცინაზე მინდა რომ მითხრათ, რა ხდება? Ну, симуляционная медицина это არის სწავლების მეთოდი. Да. სტუდენტების სწავლების მეთოდი და არა მარტო სტუდენტების, სხვათაშორის ექიმების ტრეინინგის მეთოდიც არის, რომდესაც საშუალება ეძლევა ადამიანს რომ თავისი უნარჩვევები გაიუმჯობესოს ან ჩამოიყალიბოს პაციენტზე მანიპულაციებისას, მანიპულაციების უნარჩვევები გაიუმჯობესოს პაციენტის მონაწილეობის გარეშე. ეს არის გაკერვა, თქვათ, სახსრის ჩასწორება, ინტრავენური ინექციის გაკეთება, რაღაც კათეტერიზაცია, რაღაც ღრუების და შობიარობა, აი თქვათ, სამიანო სიმულატორიც არის და აი ამ ასე იგი საშუალებებით ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენ სტუდენტებს უფრო მეტი შესაძლებლობა მივცეთ ძნელია ნებისმიერი ექიმისთვის და ნებისმიერი მენტორისთვის რომ თავისი სტუდენტი მიუშვას პაციენტთან. ხომ რთულია ესა და თან ჯგუფში რამდენიმე ადამიანია, ამდენად ის ყოველას შეიძლება არ შეხვდეს, არ მოუწიოს და ამ შემთხვევაში ჩვენ საშუალება გვაქვს რომ ეს ასე ვთქვათ, ეს უნარჩვევები პაციენტისთვის ზიანის მიუყენებლად განუვითაროთ ჩვენს სტუდენტებს, განვავითარებინოთ მათ და ეს ძალიან კარგი წინ გადადგული ნაბიჯია ჩვენ უნივერსიტეტში. აი სწორედ ახლა სექტემბრიდან გაიხსნება ეს განყოფილება, უკვე მზათა გვაქვს შევიძინეთ ეს მულაჟები ყველაფერი. საიდან შევიძინეთ ბატონო? ჩინეთში, შანხაიში აღმოაჩინეთ ერთი მშვენიერი ქარხანა. და თქვენ შევუკვეთეთ რა გჭირდებოდა და ამა დაამზადეთ? იახ, ჩვენ შესაბამისად შევქმნით კურიკულუმს, მენ აქ ჭირდება რაღაცა რაღაცა და მათი მუშაობის მიხედვით შევუკვეთეთ და ჩვენთვის დაამზადეს. დიახ. ჩვენთვის. და გამოგვიგზავნეს, ახლა მეორე პარტიას ველოდებით სწორედ დღე-დღეზე და რემონტიც მთავრდება იმ მე გესტუმრებით, მაინტერესებს აბა როგორი მოდლაჟები გაქვთ და როგორ ასწავლით? აუცილებლად დაგვატიჟეთ. აუცილებლად დაგვატიჟეთ, გეახლებით. მე ახლა გამახსენდა ერთ შემთხვევა, მუცლის გასინჯოს რო გასწავლდნენ ქირურგიაში და თქვენ ამბობთ რამოდენიმე ადამიანი, ჩვენც ვიყავით ჯგუფში, ნუ ჯგუფი 10-ათი სტუდენტისაგან შედგებოდა და ჩვენი ათეული მივიდა პაციენტთან, ვიძლივ და გაგვესინჯა და რამდენს უნდა გაესინჯა ეს პაციენტი? მითხარეთ, ბატონო არჩილ, პაციენტი დააჭირო. ხო, ხო, ეს პაციენტი ხო ცოდვა, ყველაფერს თავი დავანებოთ, ხო? შენ სადა მიხვდები, რომ აი მოხვდა თუ არა ღვიძლის კიდე ხელს, ეს არ არის ასეთი მარტივი საქმე და ასეთი მოლაჟების შემთხვევაში თუ კი ის არის მართლაც მაღალი ხარისხით, შეგიძლია ყველაფერი გაიგო. ხარისხი ახლა უკვე აი ჩვენ ისეთ ეპოქაში შევედით, რომ ტექნიკური დონე ზოგადი ტექნიკური დონე ძალიან ამაღლებულია. ამდენად შეიძლება ახლა თლად ადამიანის კანს არ გავდეს ხელის შეხებით, მაგრამ აბსოლუტურ შეგრძნებას იძლევა რომ ადამიანის კანია. დიახ, კი ბატონო, და ასე მომზადებული მერე რამოდენიმე პაციენტი უკვე გასინჯული და უნარჩვევები გაქვს, ისაც აუცილებელია. ნამდვილად ასეა. მე წარმატებებს გისურვებთ, იმდენი საოცრებები ახსენეთ თქვენს, თქვენ უკვე ადრინდელი ნამუშევრების და დღეს რაც უკვე რეალობად არის ქცეული, რომ ყველა ეს თქვენი სურვილი, მინდა რომ
რეალობად იქცეს, ბატონო არჩილდა ეს წარადგება პირველ რიგში ჩვენს მოსახლეობას, სარათა დიაგნოსტიკა მოხდეს დროული და სწორი და მერე რა თქმა უნდა სოფლიოში ჩვენ სიტყვას ვიტყვით, თქვენ წეღან ისეთი რამ ახსენეთ რომ იმედია, იმედია. კარგით, გისურვებთ წარმატებებს და ჩვენ მაინც თქვით, ვისაუბრეთ რენტგენოგრაფიაზე, კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე, მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიაზე, აი თქვენ პეტი ახსენეთ და ასე შემდეგ. ეს მაინც არ დღევანდელი დღე. ამ მიმართულება მიაღწია თორე თავის განვითარების მაქსიმუმს? ამაზეც თქვენი მოსაზრება გაქვთ? თქვენ ბატონო არშელდა მინდა რომ მოკლედ ბრძანოთ. რასაკვირველია დღეს ეს არის მაქსიმუმი რაც კი შეიძლება შეიძლება გაკეთებულიყო ამ მიმართულებით დღეს გაკეთდეს სტრუქტურულ ანატომიური მიდგომიდან დღეს მაგალითად აი სხეულთერაპიაში ახლა ისეთი მდგომარეობა არის რომ ადრონული თერაპიის გამოყენებისას შემოტანა კლინიკაში პირდაპირ დაგვანახა რომ როდესაც ჩვენ ექსპერიმენტებში ვიკვლევდით ამ ადრონულ თერაპიას იქ ჩანდა რომ აი 5 სანტიმეტრზე გინდა 5 სანტიმეტრზე მიცემს თელ ენერგიას 4-ზე გინდა 4-ზე მიცემს თელ ენერგიას და ესე იგი განშემომდებარე ქსოვილი პრაქტიკულად არ სხივდება მაგრამ კლინიკაში მისმა დანერგვამ უკვე გვაჩვენა რომ არც თლად ესე ყოფილა საქმე რომ დეპილაციაც გვაქვს კანის გაღიზიანებაც გვაქვს ანუ განშემომდებარე ქსოვილები მაინც სხივდება ესე იგი უკვე ჩვენ ფიზიკური ნაწილის და ტექნოლოგიური ნაწილის განვითარებას განვითარების მაქსიმუმს მივაღწია და ეხლა ჩვენ ალბათ დაგვჭა ის აბსოლუტურად განუვითარებელი და გამოუკვლეველი ნაწილი რასაც ფიზიოლოგია ქვია, რადიოფიზიოლოგია, რომელშიც ნუ ჩვენ ვმუშაობდით მამაჩემი, ელისო გედევანიშვილი, მე და მე უბრალოდ დაფინანსება შეწყდა საბოლოოდ და ვეღარ განვავითარეთ, მაგრამ ეს მიმართულება ისევ ცოცხალი აქტუალურია და ჩვენ ვმუშაობთ, ფიქრობთ ამ მიმართულებითაც. ამ მიმართულებითაც გისურვებთ წარმატებებს. ბატონო არჩილ, ძირფას რადიოსპენდელებო, უნივერსალური სამედიცინო ცენტრის, ონკოლოგიის ეროვნული ცენტრის, რადიაციული ონკოლოგიის დეპარტამენტის ექიმი რადიოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, უნივერსიტეტ გეომედის ასოცირებული პროფესორი, სიმულაციური მედიცინის ცენტრის დირექტორი ბატონი არჩილ კაპანაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მას დიდი მადლობა, მე კი დღეს გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე კარგად ზანდებოდეთ. ისექიმი თამარ მურუსიძე